კახეთში სტიქიის შედეგად დაზიანებული საცხოვრებელი სახლების გადახურვის სამუშაოები მიმდინარეობს. 15 ივლისს ყველაზე დიდი ზარალი სოფელ კონდოლს მიადგა. მხოლოდ ამ სოფელში ძლიერი ქარის შედეგად 150 სახლი დაზიანდა. თელავისა და ყვარლის მუნიციპალიტეტებში საცხოვრებელი შენობების ინფრასტრუქტურის მოწესრიგების მიზნით ფინანსური რესურსი მთავრობის გადაწყვეტილებით გამოიღო. სამუშაოების მიმდინარეობას კახეთის გუბერნატორი ირაკლი ქადაგიშვილი სოფელ კონდოლში გაეცნო. მასშტაბური სამუშაო, რომელიც აგვისტოს შუარიცხვებისათვის ამ სოფელში უკვე დამთავრდება, საშუალებას მისცემს მოსახლეობას, იმ 150-მდე სახლს, რომელიც დაზიანდა, ხელახლა იქნას გადახურული კაპიტალურად, რაც მრავალი ათეული წლის განმავლობაში უზრუნველყოფს ამ სახლების, ასე ვთქვათ, ჭერით მყარად დაფარებას. ანალოგიური პროცესი დაწყებულია, მიმდინარეობს და გაგრძელდება ყველა იმ სხვა სოფელში, რომელიც სტიქიის შედეგად იქნა დაზიანებული, როგორც თელავის მუნიციპალიტეტში, ასევე ყვარელის მუნიციპალიტეტშიც. სოფელ კონდოლში სტიქიის შედეგად ძალიან დაუზარალდით. მეორე დღეს მოვიდა კომისია, სწრაფი რეაგირება მიეცა საქმეს, რაც ჩემი სამი სახლი დააზიანა, ჩემი და ჩემი ორი შვილის. ორი სახლი აღადგინეს და მესამეს ახლა აღდგენენ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან ხარისხიანად შეასრულეს საქმე.